საღამომშვიდობის ეთერშია გადაცემა განსხვავებული აქცენტები მე ეგაკვესიტაძე ვარ. ზურაბ ჟვანიას გარდაცვალების თემა ერთ-ერთია იმ ყველაზე გახმაურებულ საქმეებს შორის, რომელიც ხშირად ხდებოდა პოლიტიკური სპეკულაციების საგანი. განსაკუთრებით არჩევნების დროს. ასე იყო 2012 წელს, როცა ქართული ოცნება წინა ხელისუფლებას ჟვანიას გარდაცვალების რეალური ვერსიის გაყალბებაში სდებდა ბრალს. ასე იყო 2014 წლის ადგილობრივი არჩევნების წინაც, როცა ინტერნეტში ჰაკიმ ფაშას მიერ ატვირთული ფოტო მასალა გავრცელდა, რის შემდეგაც სამსახურეობრივი გულგრილობისთვის ექსპერტი ლევან ჩაჩუა და ჟვანიას დაცვის ყოფილი წევრები დააკავეს და წინასწარი პატიმრობა მიუსაჯეს. დღეს ჩვენ გაჩვენებ ექსკლუზიურად მოპოვებულ დოკუმენტს, რომელიც ნათელს მოფენს, როგორ აღმოჩნდა ვინმე ჰაკიმ ფაშას ხელში საზოგადოებისათვის აქამდე უცნობი ფოტოები, როდის მოხდა საქმეში არსებული ვიდეოფირიდან ამ ფოტოების ამოღება და ვის მიერ. საზოგადოების მაღალი ინტერესიდან გამომდინარე გაჩვენებთ ექსპერტიზის ვიდეოფირების ფრაგმენტებსაც, იმის გამო, რომ თემა და კადრები ძალიან მძიმეა, გთხოვთ, რომ ბავშვები და ემოციური ადამიანები მომდევნო ნახევარი საათის განმავლობაში ეკრანს მოარიდოთ. ბოდიშ თუხთი ზურაბ ჟვანიას ოჯახის წევრებსაც. ეს არის უბედური შემთხვევა, მე პირადად ვიყავი იქ ადგილას. შეშეგულია ახლა ვთქვათ, რომ ეს არის გაზით მოწამვლის ფაქტი, იმ ოთახში იმყოფებოდი, იმ ოთახში დამონტაჟებული იყო ირანული გაზის ქურა. 2005 წლის 3 თებერვალს საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრი ზურაბ ჟვანია და ქვემო ქართლის გუბერნატორის ყოფილი მოადგილე რაულ უსუპოვი თბილისში საბურთალოს ქუჩა 53-ში მდებარე ნაქირავე ბინაში გარდაცვლილები იპოვეს. გამოძიების ოფიციალურ ვერსიას, რომლის თანახმადაც მათი სიკვდილი გაზის გამათმობლიდან ნახშირ ჯანგის გაჟონვამ გამოიწვია, ჟვანიების ოჯახმა და საზოგადოების ნაწილმა უნდობლობა გამოუცხადა. ეს ეჭვები ვერც ამერიკის შეერთებული შტატების გამოძიების ფედერალური ბიუროს მიერ გაკეთებულმა კუნამ გაფანტა, რომელიც გამოძიების ოფიციალურ ვერსიას ამყარებდა. 2005 წლის 9 თებერვალს FBI-ის ექსპერტებმა იმ ბინაში, სადაც ჟვანიასა და უსუპოვის გვამები იქნა ნაპოვნი, საგამოძიებო ექსპერიმენტი ჩაატარეს. დასკვნაში წერია: ექსპერიმენტის დროს არ ყოფილა აღმოჩენილი რაიმე ისეთი გარემოება, რაც ეწინააღმდეგება საქართველოს მთავრობის მიერ ადრე გაკეთებულ დასკვნას იმის თაობაზე, რომ ჟვანია და იუსუპოვი არასწორად დამონტაჟებული გაზის გამათბობლიდან ნახშიროჟანგის გაჟონვის შედეგად მოიწამლნენ. ექსპერიმენტის გარდა FBI-მ გვამების ბიოლოგიური და ტოქსიკოლოგიური კვლევაც ჩაატარა. ტოქსიკოლოგიური ექსპერტიზის თანახმად ჟვანიასა და უსუპოვის გარდაცვალების მიზეზი სისხლში კარბოქსი ჰემოგლობინის მაღალი შემცველობა იყო, რაც ჰაერში ნახშირჟანგის მაღალმა კონცენტრაციამ განაპირობა. ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ქართულმა ოცნებამ საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრის საქმის გამოძიება ხელახლა დაიწყო. მიუყვეთ ქრონოლოგიას, თუ როგორ წარიმართა ეს პროცესი. არის ახალი გარემოებები, ახლა ინტენსიური ორი საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობს. რა თქმა უნდა, პროგნოზირება იმისა, თუ რა შედეგი დადგება ჩემი მხრიდან, არამართებული იქნება. დაველოდოთ მოვლენებს, თარიღის განსაზღვრა არამართებული იქნება, მაგრამ როგორც ადრე, ახლაც ვიმეორებ, რომ ეს საქმე აუცილებლად გაიხსნება და ყველას ეცოდინება სრული სიმართლე. ამის შემდეგ კბილაშვილმა 1 ნოემბერს რუსთავი 2-ის ეთერში დაანონსა, რომ ჟვანიას საქმეში შესაძლოა მნიშვნელოვანი ცვლილებები მომხდარიყო. ამ ეტაპზე მიმდინარეობს მეცნიერული ცოდნის გამოყენებით რაღაც კონკრეტული საკითხების შესწავლა. საკითხები, რომელიც არ წდება მოწმეთა ჩვენებით, ადამიანების ფსიქოემოციური აღქმით, არამედ რომელიც კონკრეტული მეცნიერული ცოდნის საფუძველზე უნდა დადგინდეს. ეს საკმაოდ რთული წინადადება სავარაუდოდ ერთ მარტივ რამეს გულისხმობდა. არჩილ კბილაშვილს სურდა, რომ ზურაბ ჟვანიას სხეულის ექსგუმაცია მომხდარიყო, რათა პასუხი გასცემოდა მთავარ კითხვას: როგორ გარდაიცვალა საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრი, იყო ეს უბედური შემთხვევა თუ მკვლელობა? ამ განცხადებიდან რამდენიმე დღეში კბილაშვილმა პროკურორი მაიამ წარიაშვილი შვეიცარიაში ერთ-ერთ ლაბორატორიასთან მოსალაპარაკებლად გააგზავნა. შედგა თუ არა მოლაპარაკებები და რა პირობით შვეიცარულ ლაბორატორიასთან. ამაზე დღეს კბილაშვილი და წარიაშვილი, როგორც თვითონ ამბობენ, ეთიკური მოსაზრებებიდან გამომდინარე კომენტარს არ აკეთებენ. თუმცა საინტერესოა, რომ პროკურატურის პრესამსახურის მაშინდელი უფროსის ხათუნა პაიჭაძის განცხადებით, შვეიცარიაში მივლინებით წარგზავნილი მაიამ წარიაშვილი მოულოდნელად უკან მოაბრუნეს. ამ ამბიდან 6 დღეში, 2013 წლის 7 ნოემბერს, არჩილ კბილაშვილი თანამდებობიდან გადადგა. ვიდრე სამოქალაქო სექტორში. მასთან ერთად პროკურატურა მაიამ წარიაშვილმაც დატოვა. 21 ნოემბერს საქართველოს მთავარი პროკურორი ოთარ ფარცხალაძე გახდა ფინანსთა სამინისტრო საგამოძიებო სამსახურის ყოფილი უფროსი და ივანიშვილების ოჯახთან დაახლოებული პირი. სწორედ ოთარ ფარცხალაძეს უკავშირებდა ირაკლი ღარიბაშვილი ჟვანიას საქმის გამოძიების ახალ ფაზაში გადაყვანას. ძალიან საეჭოდ დაპანიკდნენ.
მას შემდეგ რაც ახალმა პროგრამამ დაიწყო ჟვანიას საქმის გადახედვა და გამოძიება. თუმცა პროკურორი ფარცხალაძე დანიშვნიდან ძალიან მალე სკანდალში სწორედ ყოფილი პრემიერ-მინისტრის საქმესთან დაკავშირებით გაეხვა. შვიდმეტ დეკემბერს სასამართლოს ხდომაზე მერაბიშულმა განაცხადა, რომ მას ღამით თვალები აუხვიეს და ციხიდან გაიყვანეს. ამის შემდეგ მასთან პირადად მთავარი პროკურორი ოთარ ფარცხალაძე მივიდა და დაემუქრა, რომ თუ ჟვანიას საქმესთან დაკავშირებით პროკურატურასთან არ ითანამშრომლებდა, მისი ოჯახის წევრებს და მეგობრებს პრობლემები შეექმნებოდა. აღსანიშნავია, რომ მერაბიშულზე განხორციელებული შესაძლო ზეწოლის ფაქტი პროკურატურას არც კი გამოუძიებია. ზურაბ ჟვანიას საქმესთან დაკავშირებით ხმაური ხელახლა 2014 წლის 19 მარტს დაიწყო. ვიდეო პორტალ YouTube-ზე მომხმარებელმა სახელით ჰაკიმ ფაშა, რომელიც აღნიშნულ საიტზე ერთი დღით ადრე დარეგისტრირდა, ზურაბ ჟვანიასა და რაულ უსუპოვის გვამების ამსახველი ფოტოსურათების კოლაჟი ატვირთა. ვიდეოს სახელწოდება იყო „სააკაშვილმა მოკლა ზურაბ ჟვანია“. მისი ავტორი მარტივი კომპიუტერული გრაფიკის წითელი რგოლების მეშვეობით ცხედრებზე სავარაუდოდ სხვადასხვა სახის ფიზიკური დაზიანებების არსებობაზე მიანიშნა. და 19 მარტს მთავარმა პროკურატურამ განცხადება გაავრცელა, რომლითაც ჰაკიმ ფაშას მიერ ფოტოსურათების YouTube-ზე ატვირთვასთან კავშირი უარყო, თუმცა იქვე აღიარა, რომ 2012 წლის არჩევნების შემდგომ ზურაბ ჟვანიასა და რაულ უსუპოვის გარდაცვალებასთან დაკავშირებული ვიდეო და ფოტო მასალა აღმოჩენილი იქნა ყოფილი მთავარი პროკურორის მურთას ზოდელავას სამუშაო ოთახში განთავსებულ სეიფში. მე დავტოვე სეიფში ზურაბ ჟვანიას საქმის მნიშვნელოვანი მასალა. ეს იყო შემთხვევის ადგილის დათვალიერების ამსახველი ფირი, ფოტო მასალა, ოღონდ ეს ყველაფერი იყო ელექტრონული საშუალებებზე დამაგრებული. ეს იყო ასევე სამედიცინო ექსპერტიზა, ერთი გვამის, მეორე გვამის, შესაბამისი ყველა პროცედურა, რომელიც განხორციელდა გამოძიების მიერ, რომელსაც ესწრებოდნენ პროკურორები, შესაბამისი უფლებამოსილი პირები, მათ შორის ოჯახის წევრები, მეგობრები, ხოლო და მხოლოდ ჟვანიას სისხლის სამართლის საქმის მასალები, რომელიც იყო მნიშვნელოვანი, სწორედ ამიტომ ინახებოდა ჩემ სეიფში, ყველაზე დაცულ სივრცეში, ყველაზე დაცულ კაბინეტში, მთავარი პროკურატურის შენობაში და ეს მასალა მაგ და არ უნდა ყოფილიყო YouTube-ზე, რაც ახლა ჩვენ ვიხილეთ. იმ დღესვე პროკურატურამ განაცხადა, რომ ფოტომასალის ინტერნეტში გათავსება გამოძიების პროცესს უშლიდა ხელს. ფიქრობთ, რომ აღნიშნული მასალის გამოქვეყნება ემსახურება ერთადერთ მიზანს, რომ ხელი შეეშალოს საქმეზე მიმდინარე გამოძიებას? თუმცა ამის მიუხედავად დღემდე არ არის გამოძიებული ბინარის ჰაკიმ ფაშა და როგორ აღმოჩნდა მის ხელში საზოგადოებისათვის აქამდე უცნობი ფოტო მასალა. პროკურატურა მხოლოდ იმის დადგენას შეძლო, რომ ჰაკიმ ფაშას ვიდეოები ინტერნეტში თურქეთიდან აიტვირთა. მეორე მხრივ პროკურატურამ დაადასტურა, რომ ფოტოსურათები აუთენტურია, რასაც ყოფილმა მთავარმა პროკურორმა ზოდელავამ განაცხადა, რომ ასეთ შემთხვევაში მასალა სეიფიდან უფლებამოსილ პირს უნდა აეღო. ადასტურებენ იმას, რომ სისხლის სამართლის მასალებში არსებული მტკიცებულებები ვიღაცამ აიღო, ვიღაცამ რა, ეხა პროკურატურას მიუწვდება ხელი, ხო, სხვასთვის მიუწვდება ხელი, სოფლის მეურნეობის სამინისტროს ხარ მიუწვდება ხელი, თუ ავთენტურია, ესე იგი პროკურატურა მაიღო ვიღაც უფლებამოსილმა პირმა, ამოიდო იღლიის ქვეშ, წავიდა შვიდა წლარად YouTube-ზე განათავსა. სისხლის სამართლის საქმის მასალები არის მხოლოდ სისხლის სამართლის საქმეში და მისი გახმაურება, გასაჯაროება არის დანაშაული, ხალხო, რას მელაპარაკებ? 19 მარტს მთავრობის ხდომაზე, ანუ იმავე დღეს, როდესაც ჰაკიმ ფაშას ვიდეოები YouTube-ზე აიტვირთა, პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი გაფრთხილებულ ფოტომასალას გამოეხმაურა. მისი თქმით, ზურაბ ჟვანიასა და რაულ უსუპოვის გარდაცვალების ამსახველი კადრების ნახვა მისთვის შემზარავი და შოკის მომგვრელი იყო. ბუნებრივია, ამ განცხადებიდან გამომდინარე შეიქმნა შთაბეჭდილება, რომ პრემიერ-მინისტრმა აღნიშნული ფოტოსურათების არსებობის შესახებ სწორედ ჰაკიმ ფაშას წყალობით შეიტყო. თუმცა დოკუმენტი, რომელიც ჩვენს გადაცემას ჩაუვარდა ხელში, ადასტურებს, რომ ზურაბ ჟვანიას გარდაცვალების საქმესთან დაკავშირებული ყველა ფოტო და ვიდეო მასალა ქართულ ოცნებას ხელისუფლების გადაბარების მომენტიდანვე ჰქონდა. ირაკლი ღარიბაშვილს კი ჰაკიმ ფაშას მიერ ინტერნეტში ატვირთული ფოტო მასალა დიდი ხნით ადრე უნდა ჰქონოდა ნანახი. დოკუმენტი, რომელიც ჩვენ მოვიპოვეთ 2013 წლის 21 ივნის შედგენილი ოქმია. ოქმი ზურაბ ჟვანიასა და რაულ უსუპოვის ცხედრების ექსპერტიზის მასალის შემცველი, ორი ვიდეო კასეტისა და DVD დისკის დათვალიერებას ეხება. მას ხელს აწერენ გამომძიებელი ზაზა შანშიაშვილი, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი ეთერ კუნელაშვილი და მოწვეული ექსპერტები, ნეიროქირურგები გოჩა ჩუტკერაშვილი და ირაკლი ჭელიშვილი. ოქმიდან ირკვევა, რომ აღნიშნული ვიდეო კასეტები ჯერ კიდევ 2012 წლის 1 ნოემბერს მთავარი პროკურორის კაბინეტში მდებარე
сейფიდან იქნა ამოღებული, თუმცა გამომძიებელმა და ექსპერტებმა მასალა დეტალურად 2013 წლის 21 ივნისს დაათვალიერეს. ძალიან საინტერესოა, რომ მასალის დათვალიერება შინაგან საქმეთა სამინისტროს, საექსპერტო კრიმინალისტიკური მთავარი სამმართველოს ექსპერტიზის განყოფილებაში მოხდა. სწორედ ამ პერიოდში იყო შინაგან საქმეთა მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი. ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავი, რაც ოქმიდან ირკვევა, არის ის, რომ გამოძიებამ ვიდეოფირის დათვალიერების დროს თავის ხალაში აღმოჩენილი დაზიანებები ფოტოსურათების სახით ამოიღო. ახლა მთავარი კითხვა არის, თუ არა 19 მარტს ჰაკიმ ფაშას მიერ ინტერნეტში ატვირთული სურათები ზუსტად ის ფოტომასალა, რომელიც ოქმის მიხედვით 2013 წლის ივნისში დამზადდა. ამისათვის უნდა შევადაროთ ოქმში მოცემული აღწერილობა და ჰაკიმ ფაშას ფოტოები. კალასარქვის დათვალიერებისას მის გარეთა ზედაპირზე პარასაგიტალურად მარჯვნივ აღინიშნება სამი პატარა ზომის შავი ფერის ლაქა. თავის ქალის რეპანაციის შემდგომ მაგარი გარსის ზვლიდან აშრევებისას მაგარ გარსზე მოჩანს მუქი ფერის ლაქები, რომლებიც უნდა შეესაბამებოდნენ წერტილოვან სისხლჩაქცევებს. კვალიფიციური დახმარებისთვის ჩვენ დამოუკიდებელ ექსპერტ ალექსანდერ გეჯაძესაც მიმართეთ. ის შეკითხვა, რაც თქვენ მე დამისვით, შემიძლია თქვა, რომ ფოტომასალა, სექციური ვიდეო, აუდიო, ვიდეო მასალა და ორი ნეიროქირურგის მონაწილეობით გამოძიების მიერ შედგენილ ოქმში არსებული ცვლილებები თავისი ტოპიკით ერთმანეთის თანხვედრილია. ანუ თითქმის დაზუსტებით შეიძლება ითქვას, რომ ჰაკიმ ფაშას მიერ გავრცელებული ფოტოები სწორედ ის ფოტოებია, რომელიც საქმეში არსებული ვიდეოფირიდან არის ამოღებული. კიდევ ერთხელ გავიმეორებთ, რომ ეს ფოტოები შინაგან საქმეთა სამინისტროში დამზადდა, სადაც ოქმის მიხედვით ვიდეო მასალის დათვალიერება მოხდა. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ფოტოები მაშინდელ შინაგან საქმეთა მინისტრ ღარიბაშვილს 2013 წლის ივნისშივე უნდა ენახა, რადგან წარმოუდგენელია, რომ ბოლო წლების ყველაზე რეზონანსული საქმის მასალები შინაგან საქმეთა მინისტრის ყურადღების მიღმა დარჩენილიყო. მაშინ რამ ჩააგდო შოკში ღარიბაშვილი და ხომ არ იყო ეს დადგმული სპექტაკლი, რომელსაც გამოძიების იმიტაცია და მისი არასწორი გზით წაყვანა უნდა მოეხდინა? მართლა ჩემზარავი იყო პირადად ჩემთვის, შოკის მომგვრელი იყო იმ კადრების ნახვა. მაშინ რაც უკვე გავრცელდა ეს კადრები, მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი რამ დაჩქარდება. და იმედი მაქვს, რომ პროკურატურა ინტენსიურად გააძლევს გამოძიებას, ჩაატარებს ეფექტურ გამოძიებას და ძალიან მალე გახდება ნათელი ყველაზე თუ რასთან ხონდა საქმე. პრემიერ-მინისტრის შოკი რომ გაემართლებინა, პროკურატურამ ორ დღეში სასამართლო ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს განყოფილების ყოფილი გამგელ ევან ჩაჩუა დააკავა. მას ბრალად დასდეს, რომ სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის ჩატარების მიზნით გვამების გამოკვლევისას ბულგრილობა გამოიჩინა და სრულყოფილად არ აღწერა გვამებზე არსებული სიცოცხლის დროინდელი დაზიანებები. თუმცა, როგორც მოგვიანებით გაირკვა, ჩაჩუას დაკავებას მხოლოდ ღარიბაშვილის განცხადება ედო საფუძვლად, რომლის მიხედვით ვითაც თითქოს ამ სურათებში შეუიარაღებელი თვალითაც შეიძლება იმის დანახვა, რომ ჟვანიას თავის ქალაზე სიცოცხლის დროინდელი დაზიანებები აღენიშნება. ზურაბ ჟვანიას თავის არეში აღენიშნება შეურღებელი თვალით სერიოზული დაზიანებები, რაც ჩემი ინფორმაციით, რაც მე ინფორმაცია მომეწოდეს, ეს იყო სიცოცხლის დროინდელი დაზიანებები. ვის საფუძველზე გააკეთა ღარიბაშვილმა ეს დასკვნა? ამ კითხვაზე პასუხი დღემდე არ არის გაცემული. არ არსებობს არც ერთი ალტერნატიული ექსპერტული დასკვნა, რომელიც ექსპერტ ჩაჩუას გულგრილობას ან დასკვნის სიყალბეს დაამტკიცებდა. ერთადერთი დოკუმენტი, რომელიც გამოძიების მასალებშია, სასამართლო ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს დასკვნა. იქ კი წერია: გამოძიების მიერ წარმოდგენილ დისკებზე დატანილ ფოტო და ვიდეო მასალაში არსებული გამოკვლევით ნაწილში მითითებული უბნები წარმოადგენენ თუ არა დაზიანებებს, აღნიშნულის დადგენა სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზას არ შეუძლია. ამდენად საკითხზე ზურაბ ჟვანიასა და რაულ იუსუპოვის გვამებს წარმოდგენილ ვიდეო კადრებში ხომ არ აღენიშნება სხვა დაზიანებები, რომლებიც არ არის ასახული სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნებში, ამ კუთხით მსჯელობა შეუძლებელია. იგივეს ამბობს დამოუკიდებელი ექსპერტი ალექსანდრე გეჯაძეც, რომელსაც 2013 წლის 21 ივნისს შედგენილი ოქმი და ვიდეოფირები ვაჩვენეთ. ცალსახა, რომ არც იმ ორ ნეიროქირურგს, რომელიც ოქმში ასე თქვა ვიზუალიზაციას უკეთებენ ვიდეომასალით, აი ამ ცვლილებებს, ისინიც არ წერენ კატეგორიულად, რომ აქ შეიძლება იყოს დაზიანება. გამოთქვამენ ვარაუდს. და ვარაუდი გამოიხატება შემდეგი სიტყვების ფორმულირებაში. კერძოდ, ტოვებს შთაბეჭდილებას ასე მსჯელობენ და უნდა იყოს.
ყოველ შემთხვევაში ტოვებს შტაბესილებას და უნდა იყოს დაზიანება, ამით ბუნებრივია კატეგორიულად ჩვენ ვერ ვიმსჯელებთ. და კიდევ ერთხელ ხალხს უსმევ, რომ სასურველი იყო მიმაჩნია, როგორც ექსპერტ მორფოლოგს, რომ ნეიროქირურგებთან ერთად აი ეს ვიდეო მასალა შეესწავლა ლევან სამხარაულის სახელობის სასამართლო ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს ექსპერტ მორფოლოგებს, თუნდაც დამოუკიდებელ სასამართლო ექსპერტიზის ცენტრ ექსპერტთან ერთად. მაგრამ მე მიმაჩნია მაღალი ალბათობით, რომ ამ მასალის უკვე ასე ვთქვათ, უფრო დეტალური წრილში შესწავლის შემდეგ ვერც სასამართლო სამედიცინო ექსპერტები ვერ გამიჯნავენ და ვერ იტყვიან კატეგორიულად, რომ აქ ადგილი აქვს დაზიანებებს. აი ეს არის ქვემოთურზე არსებული დაზიანება, რაც დაფიქსირებულია სახელმწიფო ექსპერტიზასაც, ლევან ჩაჩუას დროის პერიოდში გულისხმობ. ეს არის ასე ვთქვათ, ლოწოვანის ნასკრომი, შეიძლება ითქვას. თითოეულ სროვან ნაწილზე აქ ვიზუალურად ვერაფერს მეისეც ვერ ხედავ. ეს მოხდა სეპარირება დიდი ქსოვილების წამოიწია წინ, აქაც რეალურად არაფერი არ ჩანს. აი ეს არის ქალასარქველი ძვლები, სადაც აი ამ უბნებზე აქვს ლაპარაკი იმ ნეიროქირურგებს, აი ამ უბნებზე. ესენი ცალსახად ვერ ამბობენ ეს უბნები რას წარმოადგენს. ამაზე აქვს საუბარი, ასე ვთქვათ, იმ ორ მოწვეულ ნეიროქირურგს, რომ არ არის გამორიცხული, ან მიგვაჩნია, ან შესაძლებელია, რომ ადგილი ქონდეს აი აქ გარკვეულ სისჩაქცევებს. მაგრამ ასევე ყურადს აღებია ეს გარემოება, რომ მაგარი გარსი ფარავს თავის ტვინის ნივთიერებას, აი ეს არის თავის ტვინის ნივთიერება თვითონ, ეს არის თავის ტვინის ნივთიერების ხვეულები, ეს ღარები გახლავთ, რბილი გარსი აკვრია თავის ტვინის ნივთიერებას და აქ ცალსახად თვითონ თავის ტვინის ნივთიერებაზე ყოველ შემთხვევაში ამ მასალით რაიმე განსხვავებული ფერის, რაიმე განსხვავებული კონფიგურაციის საეჭვო უბნებს ჩვენ ვერ ხედავთ. თუ დამოუკიდებელი ექსპერტი და რაც მთავარია სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს ექსპერტები ამბობენ, რომ არსებული ვიდეო და ფოტო მასალით შეუძლებელია მსჯელობა, ზურაბ ჟვანიასა და რაულ უსუპოვის გვამებს ხომ არ აღენიშნება სხვა დაზიანებები, რომლებიც ლევან ჩაჩუას დასკვნაში მოცემული არ არის, რის საფუძველზე ამბობს განათლების საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი ღარიბაშვილი, რომ ზურაბ ჟვანიას სიცოცხლის დროინდელი დაზიანება ჰქონდა და ეს შეუიარაღებელი თვალითაც კარგად ჩანს. სწორედ ამ კითხვების დასმა გვინდოდა დღეს გადაცემაში საქმის პროკურორისთვის რევას ნადოისთვის, რომელმაც ჩვენი ხანგრძლივი მცდელობის მიუხედავად ინტერვიუზე უარი განაცხადა. 23 მარტს ლევან ჩაჩუას წინასწარი პატიმრობა შეუფარდეს. სამართლებრივი კუთხით ესეც ძალიან უცნაური იყო, რადგან გულგრილობის მუხზე, რომელიც ორ წლამდე თავისუფლების აღკვეთას გულისხმობს, წინასწარი პატიმრობა თითქმის არ გამოიყენება. ამიტომ ჩდება ლეგიტიმური ეჭვი, ხომ არ ემსახურება ექსპერტის წინასწარ პატიმრობაში ყოფნა ერთადერთ მიზანს, რომ პროკურატურამ ზეწოლის შედეგად მისგან სასურველი, ეგრეთ წოდებული აღიარებითი ჩვენება მიიღოს. თუმცა მიუხედავად ამისა, ლევან ჩაჩუა დღემდე უარყოფს ბრალდებას და ამბობს, რომ ყოფილი პრემიერ-მინისტრის ხელზე არსებული ყველა დაზიანება ექსპერტიზის დასკვნაში ასახული აქვს, რასაც მის გარდა ექსპერტიზაში მონაწილე ყველა ექსპერტი აწერს ხელს. სხვა ექსპერტები, ომარ ხარძეიშვილი და კახა ერისთავი, რომლებმაც ჩაჩუასთან ერთად დასკვნას ხელი მოაწერეს, ამბობენ, რომ გამოძიების დასრულებამდე კომენტარს არ გააკეთებენ. ამიტომ სანამ გამოძიება არ დამთავრდეს, ამსაკები მე არ შეულ. თუმცა კახა ერისთავი ლევან ჩაჩუას დაკავებამდე რამდენიმე დღით ადრე ჰაკიმ ფაშას ფოტოების გავრცელების შემდეგ აცხადებდა, რომ ჟვანიას ცხედარს არანაირი სიცოცხლისათვის სასიში დაზიანება არ ჰქონია. გამოკვლევისას ჟვანიას აღენიშნებოდა მხოლოდ ერთი დაზიანება ზედატუჩის არეში ნაჭრევის სახით. სხვა დაზიანება არ ჰქონია. მეტა ქონოდა რამე დაზიანება, რომ ვერავინ ვეღარ გამოჩუმებდა 1 ოქტომბრის მერე. აქედან გამომდინარე ეს კადრები არის აბსოლუტურად ვიღაცის ფალსიფიცირება. როგორც დაცვის მხარე ამბობს, კახაბერ ერისთავი დღეს საკუთარი კოლეგის წინააღმდეგ პროკურატურის ერთ-ერთი მთავარი მოწმეა. ძალიან საინტერესოა ისიც, რომ 22 სექტემბერს თბილისის საქალაქო სასამართლოში ლევან ჩაჩუას საქმის განხილვაზე თავარმა პროკურატურა მოსამართლეს ჰაკიმ ფაშას მიერ გავრცელებული ფოტომასალის მტკიცებულებად დაშვებას თხოვა, რასაც მოსამართლემ თანხმობა განაცხადა. თუმცა ამავე დროს მან არ დააკმაყოფილა დაცვის მხარის შუამდგომლობა და ამერიკის შეერთებული შტატების გამოძიების ფედერალური ბიუროს მიერ ზურაბ ჟვანიას გარდაცვალებასთან დაკავშირებით მომზადებული დასკვნა საქმეზე მტკიცებულებად არ მიიღო. ბრალდების მხარემ სასამართლოზე მოიტანა ჰაკიმ ფაშას მიერ ადვირთული ვიდეოები და არ მოიტანა FBI-ის დასკვნა.
ისმის ლოგიკური კითხვა. თუ პროკურატურა სურდა ნათელი მოეფინა ამ საქმისთვის, რატომ არ მოიტანა ისეთი კომპეტენტური ორგანოს მიერ გაცემული დასკვნა, როგორიც არის გამოძიების ფედერალურ ბიუროს ექსპერტიზის სამსახური და მოიტანა რაღაც ფაბრიკაციული სრულიად გაუგებარი ავთენტურობა, ყოველგვარ ავთენტურობას მოკლებული ვინმე ჰაკიმ ფაშას მიერ ინტერნეტზე გავრცელებული ვიდეოები. ბექა ბასილაია ზურაბ ჟვანიას დაცვის ყოფილი წევრის კობა ხარშილაძის ადვოკატია. ხარშილაძეს დაცვის კიდევ ერთ წევრთან მიხეილ ძაძამიასთან ერთად პროკურატურამ სამსახურეობრივ გულგრილობაში დასდო ბრალი. ხარშილაძე და ძაძამია ჩაჩუას მსგავსად წინასწარ პატიმრობაში იმყოფებიან, თუმცა თავს უდანაშაულოდ მიიჩნევენ. ადვოკატების მოთხოვნით მათ საქმეს ნაფიცმსაჯულთა სასამართლო განიხილავს. კობა ხარშილაძე და მიხეილ ძაძამია ზურაბ ჟვანიას დაცვის ყოფილი უფროსი და დაცვის ყოფილი წევრი თავს ცნობენ აბსოლუტურად უდანაშაულოდ და ამის დამადასტურებლად ჩვენ ვთხოვთ მოცემულ საქმეზე დაფიცსაჯულთა სასამართლოს. თუ ზურაბ ჟვანიას დაცვის უფროსი და მის დაცვის ყოფილი წევრი მართლაც უდანაშაულოები არ არის, მაშინ რატომ გავწავიდოთ ამ რისკზე და რატომ ვთხოვთ დაფიცსაჯულთა სასამართლოს? ასე ნაფიცსაჯულთა სასამართლო იქნება იმის გარანტია, რომ საზოგადოებამ ერთხელ და სამუდამოდ გაიგოს სიმართლე და ის სიმართლე, რომელიც შეიძლება საკმაოდ მძიმე მოსასმენით აღმოჩნდეს, თუმცა საქმისადმი არსებული მაღალი საჯარო ინტერესიდან გამომდინარე, ჩვენ ამ სიმართლის თქმისგან თავს არ შევიკავებთ და ეს სიმართლე ითქმება. სიმართლე, რომლის გამჟღავნებასაც ადვოკატები სასამართლოზე აპირებენ, FBI-ის დასკვნის ის ნაწილია, რომელზეც წინა ხელისუფლება შეგნებულად არ საუბრობდა და რომელსაც ახალი ხელისუფლებაც ასაიდუმლოებს. ოჯახი ამ დასკვნას იცნობს. ჩვენთან დასკვნა არ გამოაფხვრეთ გასაგები მიზეზების გამო, იმიტომ რომ საქმე ეხება ადამიანის ბევრ ძალიან ყობა და ისეთ დეტალს და ნამდვილად ჩემთვის ზურაბის სახელი იყო წმინდა წმინდა, თუ ვინმესთვის ეს არ არის ხელშეუხებელი მათ შორის ვინმე ოჯახის წევრის, ეს მათი სინდისი იყოს. ჩვენი არჩევანი იყო ისო, ჩვენ პატივივეცით ვთქვათ საქართველოს პირველ რიგში სახელმწიფოს რაღაცა თანამდებობის პირი იყო ეს ადამიანი და ჩვენ ეს დელიკატური მომენტები რაც იქ იყო მივიჩნიეთ რომ იყო უფრო მნიშვნელოვანი, ვინემ თუნდაც რაღაცა ამ ჭორებს გამოიწვია რაღაცა დაზიანი კონკრეტული რაღაც მართველი გუნდისთვის, ხო? ეს გააწყვეტილება, ეს იყო ხო კონსენსუსი? ეს იყო სწორი. დღესაც ესე მიმაჩნია. თუ დღევანდელი პოლიტიკური გუნდი გადაწყვიტავს რომ ეს საქმე გახდეს საჯარო, გადაწყვიტონ ეს მათი არჩევანი, მათ ხელეწიფებათ ამის გაკეთება. მათ აბსოლუტურად ხელეწიფებათ რომ აიღონ ეს საქმე და გაასაჯაროონ. ეს მათი არჩევანი იქნება. ჩვენი არჩევანი იყო ის რაც იყო. დღესაც მიმაჩნია რომ იყო სწორი, მე ხოდი იმას შეიძლება რაღაცებში იყო უფრო სინდისიერი იყო ესე ვთქვათ რა. FBI-ის დასკვნა ჩვენც მოვიპოვეთ, თუმცა დელიკატურობიდან გამომდინარე მას რა თქმა უნდა არ გავასაჯაროებთ. ახალ ხელისუფლებას არც ის მოარული ეჭვი დაუსაბუთებია, რომ FBI-ის დასკვნის ის ნაწილი, რომელიც ჟვანიასა და უსუპოვის გარდაცვალების მიზეზებს ეხებოდა, არასწორად იყო თარგმნილი. ეს რომ ასე ყოფილიყო დასკვნის ახალი თარგმანის გაკეთება პროკურატურას ნებისმიერ მომენტში შეეძლო. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება ცხედრის ექსგუმაცია, რომელიც ბოლო წლების მთავარ კითხვას გასცემდა პასუხს. როგორ გარდაიცვალა საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრი, იყო ეს უბედური შემთხვევა თუ მკვლელობა? პროკურატურის წარმომადგენლები დღემდე საუბრობენ, რომ სოფლიო სამყარო ლაბორატორიებს დაუკავშირდებიან. მიმდინარეობს ინტენსიური მოლაპარაკება სასამართლო სამედიცინო დარგში საერთაშორისო დონის ექსპერტებთან. მაგრამ ფაქტი ერთია, ჟვანიას ცხედრის ექსგუმაცია ჯერ არ მომხდარა. ექსგუმაციის შედეგები კი იმ კითხვაზეც გასცემდა პასუხს, გააყალბა თუ არა ექსპერტიზის დასკვნა ლევან ჩაჩუამ. იმის გამო რომ პროცესი ხელოვნურად ჭიანურდება, ჩდება ლეგიტიმური კითხვა. ხომ არ ეშინია ხელისუფლებას რომ ცხედრის ექსგუმაციის შედეგად გამოძიების ოფიციალური ვერსია დადასტურდება და მას ამ თემაზე პოლიტიკური სპეკულაციების შეწყვეტა მოუწევს? მოუწევს იმის აღიარებაც რომ ექსპერტი ლევან ჩაჩუა, რომელიც უმძიმესი ავადმყოფია და რომელიც უკვე 7 თვეა წინასწარ პატიმრობაში იმყოფება, მხოლოდ ღარიბაშვილის მითითების საფუძველზე დააკავეს. ამის გარდა არსებობს სხვა კითხვებიც, მათ შორის ისიც რატომ არ დაადგინა აქამდე
პროკურატურამ ბინარის ჰაკიმ ფაშა და როგორ აღმოჩნდა მის ხელში ფოტო მასალა. ამ გადაცემის შემდეგ კითხობზე პასუხების გაცემა ირაკლი ღარიბაშვილსაც მოუწევს. იქნებ მანიც ის ბინარი ჰაკიმ ფაშა, რადგან კიდევ ერთხელ შეგახსენებ, ჩვენს მიერ მოპოვებული დოკუმენტი ამტკიცებს, რომ თავარი პროკურატურის სეიფიდან ამოღებული ყველა ფოტო და ვიდეო მასალის ექსპერტიზა შინაგან საქმეთა სამინისტროში სწორედ მისი მინისტრობის დროს ჩატარდა. ოქმის მიხედვით ზუსტად იმ დროს ამოიღეს ფოტოების სახით ვიდეო ფირიდან თავის ქალაში აღმოჩენილი ლაქები. თითქმის დაზუსტებით შეიძლება ითქვას, რომ ეს ის ფოტოებია, რომელიც 19 მარტს ვინმე ჰაკიმ ფაშამ YouTube-ზე განათავსა. ამით ჩვენი გადაცემა დასრულებულია. ჩვენ კიდევ ერთხელ ვუხდით ბოდი ზურაბ ჟვანიას ოჯახის წევრებს იმ ძიმე კადრებისთვის, რომლის ჩვენება ამ თემის მიმართ მაღალი საჯარო ინტერესიდან გამომდინარე გადავწყვიტეთ.